არა, ზოგი ყველა გასფელი არაა მასეთი, მაგრამ კი, ზოგი კი. 100%-ით ჩემი აზრით. გამოკვეთილია მასში ის პრობლემები, რაც კასპშია და ის მოქმედებები ზუსტად რაც კასპში ხდება, ჩემი აზრით ზუსტად ასახავს მას. წარმოდენა მაქვს, მაგრამ ზოგადად არ ვუყურებ. საერთოდ არც მაგ დრო და არც სერიალების დიდი მოყვარული არა ვარ. თუ არის არა რატო რახან კასპელია? რა ვიცი, წარმატებული ბიზნესმენია. მთლად ეგრე არ არის, როგორც ასახავს, მაგრამ არა რა, კასპს არ შეეფერება. როლი იდეალური აქვს და იდეალურად თამაშობს. მე მომწონს. კი. ეგერთი რაღაც აღარებს, ახარებს შეცა კასპს სხვა რა. სახლში უყურებენ ჩემები. მე არა. მე რა თვალის არა. რა აქვს ეხლა კაი მაგას და ლაპარაკი ქცევები თუ რა? არაფერი. ხო, ისა ვიღავ. ერთი მეზობელი მყავს, შეიძლება იმაზე ბევრი რამე. არა, არ უყურებ. არ მაინტერესებს რა. ჩვეულებრივი ხიხოროჟაა, ესე რომ ვთქვათ რა. საიდან გამომდინარე რას? ნუ არ ვიცი, საიდან სტერეოტიპი აქვთ აღებული ამ რეჟისორებს, არ ვიცი. საერთოდ არ შეესაბამება. რას უყურებთ შვილო, სადა გვაქვს ნერვები და სერიებისა და დასვენების ისა შვილო, რომ რაღაცა ოჯახში მივიტანოთ. ცემენტიც კი არ არის კასპში, არ არის შვილო, დაიჯერეთ, ძალიან გაჭირვებაში ვართ რა.